Ადგილობრივი მოცემულობაა, რომ ბოლო ერთი თვის განმავლობაში მამუკა მდინარაძე, სუსი, ივანიშვილი არის დაინტერესებული, რომ მაქსიმალური ზეწოლა მოახდინოს ძლიერ საქართველოზე, ლელოზე და მის წარმომადგენლებზე, მის კანდიდატებზე მთელი საქართველოს მასშტაბით. ასეფ ჩირაგოვი არის წლების განმავლობაში, იყო წლების განმავლობაში ჩვენი პარტიის ლელოს ძლიერი საქართველოს წევრი. 4 დღის წინ ასეფ ჩირაგოვი დაუკავშირდა ჩვენს პარტიულ ორგანიზაციას, წარმომადგენლობას, შეხვდა და გადმოგვცა გზავნილი, რომ მასთან მისული იყო მისი ოჯახის წევრი, ახლობელი, უახლოესი ნათესავი, მოქმედი პოლიციელი, რომელმაც შესთავაზა მას თანხის დასახელება კანდიდატურის მოხსნის სანაცვლოდ. ასეფ ჩირაგოვის პასუხი იყო უარყოფითი. 4 დღის შემდეგ ასეფ ჩირაგოვმა მოხსნა კანდიდატურა. ცხადია, რომ უნდა ვივარაუდოთ, რომ როცა არ იმუშავა მოსყიდვის მცდელობამ ასეფ ჩირაგოვის წინააღმდეგ, შემდეგ ჩაერთო ბევრად უფრო ძალადობრივი, ბევრად უფრო მძიმე წნეხი ან შანტაჟის მცდელობა ასეფ ჩირაგოვის წინააღმდეგ.